Sajje laxsrulebis saministro ki ganzkhadebas avtselebs romlis tanakhmadats bolo periodchi პატიმრების არასათანადო მოპყრობის შესახებ გავრცელებული სხვადასხვა ინფორმაცია უცხების შეფასებით ქურდული ტრადიციების მატარებელი ცალკეული ჯგუფებისათვის გავლენის სფეროს გაფართოების მცდელობა. დღეს ამ უცხების შენობასთან ბათუმის ნომერ მესამე საპატიმროში მიმდინარე შიმშილობასთან დაკავშირებით საპროტესტო აქცია გაიმართა. მანამდე კი ნომერ მერვე საპყრობილის საშხაპეში ბორკილ დადებული პატიმრები იპოვეს. პატა ეკუბაშვილი დეტალებით. დავით მთავარი რაც მე მინდა გითხრა ამ საქმეზე არის ის რომ თითქოს და იქნება შტაბი ჭდილება რომ ყველასთვის ყველაფერი ცნობილია ამ საქმესთან დაკავშირებით გარკვეულია თითქოს და რა მოხდა ციხეში როგორ მოქმედებდნენ საჯარსულების დეპარტამენტის თანამშრომლები რატო მოქმედებდნენ ისინი ასე რა მდგომარეობაში ნახეს პატიმრები სახალხო დამცველის წარმომადგენლებმა და თითქოს და გარკვეულია ისიც რომ პატიმრები იყვნენ ნასვამები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ძალიან ბევრი დეტალია რომელსაც ჩვენი მაყურებელი სიუჟეტში ნახავს მაგრამ ამ სიუჟეტის მომზადებით ვისაც ჩვენ ძალიან ბევრ რესპონდენტს შეუხვდით, ვცადეთ გაგვერკვია თუ რას ფიქრობენ ისინი მომხდარზე, რა შეფასებები აქვთ, ვცადეთ გაგვერკვია ახალი ფაქტები ამ საქმესთან დაკავშირებით, იგივე საჯელახსრულების სამინისტროში, იგივე სახალხო დამცველის ოფისში, ჩვენ პირადად უჩან ანუაშვილს ველაპარაკეთ, ვცადეთ კიდევაც გადაგვეღო კადრები ციხეში, თუმცა ამის შესაძლებლობა რა თქმა უნდა არ მოგვეცა. მოკლედ ვცადეთ მიგვეღო ბევრი პასუხი კითხვებზე, რომლებიც ჩვენ გვაქვს, მაგრამ აღმოჩნდა რომ ამ შეხვედრების მერე ჩვენ გაგვიჭირდა უფრო მეტი კითხვა ვიდრე მივიღეთ პასუხი. მაგალითად ჩვენ შევხვდით ერთ-ერთ ყოფილ ბრალდებულს, რომელიც რამდენიმე წლის წინ იხდიდა სასჯელს გლდანის მერვე ციხეში. მისგან შევიტყვეთ ზუსტად თუ რა ხდებოდა წლების წინ გლდანის მერვე დაწესებულებაში, თუ რა ხდებოდა საშხაპეებში და რისთვის იყენებდნენ უფრო ხშირად ამ საშხაპეებს. მოდით ვნახოთ ეს სიუჟეტი. თორმეტი ნოემბერი. სახალხო დამცველის სამსახურის თანამშრომლებს ციხის დერეფნის ბოლოდან ხმაური ესმით. ისინი საშხაპეში შედიან და იქ ორ პატიმარს პოულობენ. ეს სცენა სახალხო დამცველის აპარატის თანამშრომლებს აი აქ გლდანის ციხის ერთ-ერთი კორპუსის საშხაპეში დახვდათ. როგორც ისინი იხსენებენ, ორი პატიმარი იატაკზე სველი ტანსაცმლით იწვა, მათ ხელებზე და ფეხებზე ბორკილები ედოთ და ჯაჭვებითაც იყვნენ დაბმული. ორივე სხეულზე ჭრილობები ჰქონდა. ომბუდსმენის თანამშრომლებმა ნანახის შესახებ სპეციალური დოკუმენტი შეადგინეს. უჩან ანუაშვილი პირადად გვიყვება იმას, თუ რა ნახეს მისი სამსახურის წარმომადგენლებმა. ორი ადამიანი საშხაპე ოთახში სველი ტანსაცმლით იწვნენ. რომ მათ ჰქონდათ შეკრული ხელები ხელბორკილით და ასევე ფეხებიც ფეხბორკილით. ერთ-ერთ მათგანს ჯაჭვით ჰქონდა ორივე ხელბორკილი და ფეხბორკილი ასევე გადაბმული. ეს გიორგი ლომიაა. ის გლდანის ციხის პატიმარი იყო 2009-2011 წლებში. პირადი გამოცდილებით იხსენებს იმას, რაც ხდებოდა ციხის საშხაპეებში. ყველა საფრთხეზე იყო საშხაპე, სადაც შეყავდა პატიმრები და სცემდნენ. უმოწყალოდ სცემდნენ. კამერაში იწყებოდა ცემა და მთავრდებოდა საშხაპეში. იმისთვის რომ მეორე ჩაერიცხათ სისხლი და კვალი არ დაეტოვებინათ. ეს ხდებოდა მაშინ. რა მოხდა გლდანის ციხეში? ამ დროისთვის სახელმწიფო უწყებების ინფორმაციით საქმე მიმდინარეობს აკრძალული ნივთის ქონის მუხლით. მათივე ცნობით საკანში პატიმრებმა ალკოჰოლური სასმელი, ეგრეთ წოდებული ბრაგა კუსტარულად დაამზადეს. ხუთმა პატიმარმა ეს სასმელი დალია. ამ ხუთიდან ორი სიმთვრალეში აგრესიულად იქცეოდა და მათ პირღებინება დაეწყოთ. სწორედ ამიტომ ზედამხედველებმა ისინი საშხაპეში გადაიყვანეს. რაც მოვისმინეთ ახსნა რომ ისინი ცუდად იქცეოდნენ, იყვნენ ალკოჰოლის მოქმედების ქვეშ, გასაგებია, მაგრამ არანაირი რეგულაცია არ ითვალისწინებს პატიმრის დასჯას ან პატიმრის მხრიდან კანონის დარღვევის აღკვეთას. იატაკზე სველი ტანსაცმლის დაწვენით. საშხაპეში თვითდაზიანებით ადამიანები არ ხვდებიან და მაშინ თვითდაზიანება თუ მიიღენ ადამიანმა სამედიცინო სერვისში უნდა იყოს და არა დაუშვათ საშხაპეში. გარდა თავად მომხდარისა კითხვები არსებობს ფაქტის შემდეგ განვითარებულ მოვლენებზეც. მაგალითად, ეს ისტორია 12 ნოემბერს მოხდა. სახალხო დამცველმა პროკურატურას ფოსტის მეშვეობით 17-ში მიმართა. პროკურატურამ მასალები 19 ნოემბერს მიიღო.
ჩვენ გჭირდებოდა გარკვეული დრო იმისთვის, რომ მიგვეღო გარკვეული მასალები, გარკვეული მტკიცებულებები იმისთვის, რომ ჩვენი წინადადებათ პროკურატურის მისამართით, რომ ყოფილიყო დაფუძნებული კონკრეტულ ფაქტებზე და კონკრეტულ მტკიცებულებებზე. სხვანაირად, ნებისმიერი განცხადება პროკურატურის სახელზე შეიძლება დამთავრდეს ყოველგვარი გამოძიების გარეშე. სახელმწიფოს აპარატიდან აღნიშნული შესახებ განცხადება მთავარ პროკურატურის შემოვიდა 19 ნოემბერს, საიდანაც საქმე გამოსაძებლად გადაეცა თბილისის პროკურატურას 21 ნოემბერს. 12-ში შესაძლებელი იყო და თუ არა 13-ში და 14-ის ჩატარებულიყო ელემენტარულად დოკუმენტირება სტამბოლის პროტოკოლით ექსპერტიზა. და უშუალოდ ეს საქმე რომ მივიდეს ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლომდე, რა თქმა უნდა, დამნაშავე გამოა სახელმწიფოს. ნებისმიერი ვარაუდი შეიძლება გამოვთქვათ და არც თუ ისე კარგი ვარაუდებიც დაკავშირებული სახალხო დამცველის კომპეტენციასთან ან სახალხო დამცველის მიუკერძოებლობასთან. კიდევ ერთი პრობლემა. პატიმრები, რომლებიც საშხაპეში ხელბორკილებით იყვნენ დაბმული, ახლაც იმავე ციხეში არიან. იქვე მუშაობენ ის ადამიანებიც, ვინც შესაძლოა ჩაიდინა ეს დანაშაული. მათი უსაფრთხოება არ არის დაცული, ჩემი აზრით, ამიტომაც არის მნიშვნელოვანი მათი დაუყოვნებლივ გადაყვანა სხვა დაცებულებაში, სადაც მათი უსაფრთხოების გარანტიები იქნება. იმ შემთხვევაში, თუ გამომძიებელი და პროკურორი ჩათვლიან, რომ პირის თანამდებობაზე ყოფნამ შეიძლება შეუშალოს ხელი გამოძიებას, ზეგავლენა მოახდინოს ამ პირმა მოწმეებზე უფლებამოსილების გამოყენებით, ამ შემთხვევაში მოტივირებული შუამდგომლობით პროკურორი შედის სასამართლოში და მხოლოდ სასამართლოს აქვს უფლება ის შეუჩეროს დროებით უფლებამოსილება. ციხის თანამშრომლობა თანამდებობიდან გადაყენება ვერ მოხდება, ვინაიდან საქართველოს სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსი ითვალისწინებს პირის თანამდებობიდან გადაყენებას მისი სისხლის სამართლის პასუხისგებაში მიცემის შემდგომ. ამ ეტაპზე სისხლის სამართლის საქმეზე პასუხისგებაში მიცემული პიროვნება არ ქონს. კითხვები ამ საქმის ირგვლივ კიდევ ბევრია, მაგრამ მთავარი სამხილი, რომელსაც შეეძლო ყველაფრისთვის გაეცა პასუხი, აღარ არსებობს. ვიდეო ჩანაწერები განადგურებულია. მოგახსენებთ, რომ სათვალთვალო კამერები ჩანაწერს ინახავს 24 საათის განმავლობაში. შესაბამისად, გამოძიება თავიდანვე იყო მოკლებული შესაძლებლობას, რომ ამოიღო აღნიშნული ფაქტის სამსახველი კადრები. თუმცა, მიუხედავად აღნიშნულისა, პროკურატურამ საშინაფსურების დეპარტამენტში ჩაატარა ჩხრეკა და თვალიერება აღნიშნულ სერვერზე ინფორმაციის არსებობის გადამოწმების მიზნით, კადროსაც აღნიშნული ინფორმაცია აღმოჩენილი ვერ იქნა. არის თუ არა გამონაკლისი ის, რაც გლდანის ციხეში მოხდა? ბოლო ერთ თვეში გახმაურდა სულ ცოტა სამი ფაქტი, როდესაც არაადამიანურ მოპყრობაზე ან თუნდაც წამებაზე შეიძლება ლაპარაკი. როცა უკვე შევიდა ადვოკატი, გამოვიდა ამბით, რომ იყვნენ ნაცემები ძალიან. ერთ-ერთი სისხლსაც აღებიებდა პირიდან, როგორც ყვებიან იყო დაპირისპირება ამ ბადრაგის წარმომადგენლებს და მათ შორის. რამე წინააღმდეგობა გაუწია? იყო კამათი და ეს ერთ-ერთი ბადრაგი გასულა და ცოტა ხანში მოსულა იარაღით და ესე ფორტეჩკიდან უმიზნებდა, რომ სიკვდილით ემუქრებოდა. აიყვანეს, დაახვედრეს რა ნიღბიანები, უნიღბოები და ნუ ისედის არელოდნენ საერთოდ, იმიტომ რომ იქ ეგონათ, რომ ის დამთავრდა და 6 მინიმუმ ერთს გვირტყავდაო. გოგონას, რომელიც პატიმრის მეუღლეა, არ სურს ვინაობის გამხელა. მას შურისძიების ეშინია. გლდანის ციხეში მომხდარი მოვლენების შემდეგ პრობლემები იწყება ბათუმის ციხეშიც. აქ დღეს 16 პატიმარი შიმშილობს. სამი მსჯავრდებული თბილისში გადმოიყვანეს, ერთ-ერთს 80 ნაკერი აქვს. ადამიანი მიიყვანეს იმ მდგომარეობამდე, რომ მიიყენა თვით დაზიანებები, 80 ნაკერი აქვს, მათ შორის ყელი გამოჭრილი აქვს, ნაკერები ადეს აქედან აქამდე მთლიანად. კიდევ ერთი თბილისში გადმოყვანილი პატიმრის ახლობლები სასჯელ აღსრულების სამინისტროსთან პროტესტის ნიშნად შეიკრიბნენ. ვიღაცა გამოვიდეს, მითხრას რა არის, როგორ არის, არ წავალ აქედან, სანამ არ გავიგებ სად არის და როგორ არის. პირველ რიგში ჯანმრთელობის ხრივ, ბათუმის ციხეში ხალხს კლავენ ცემით და იყენებენ თვითდაზიანებებს, იმიტომ რომ იცავენ თავს. მომხდარს სხვადასხვაგვარად ხსნიან სასჯელ აღსრულების სამინისტროში და სახალხო დამცველის აპარატში. ეს უკავშირდება საქმეების ვენტილაციის პრობლემას, ასევე არის პრობლემა წყლის მიწოდების საკითხთან დაკავშირებით, რის გამოც მშარდებულებს უჭირთ სანიტარულ ჰიგიენური ნორმების დაცვა, ასევე პრობლემა სამედიცინო მომსახურების მიწოდების კუთხით. გლდანის ინციდენტის გამოყენება სურდა რამოდენიმე კრიმინალურ ავტორიტეტს, რომელმაც აიტაცა ეს თემა და ფაქტობრივად აიყოლეს რამოდენიმე მსჯავრდებული, დაახლოებით 36
პატიმარი, რომ ერთიანი კონტექსტით შეექმნათ საზოგადოებრივი აზრი, რომ მასიურად მიმდინარეობს ამება ცემა, რომ შემდგომში ამ თემით მოეხდინათ საკუთარი გავლენის მოპოვება. ციხეებში შექმნილ ვითარებაზე ბევრი სხვადასხვა განცხადება კეთდება. სასჯელ აღსრულების სამინისტრო ამტკიცებს, რომ საქმე გვაქვს კრიმინალების გააქტიურებასთან. არასამთავრობო ორგანიზაციებში ამტკიცებენ, რომ სისტემა დეგრადაციას განიცდის. ყოფილი პატიმრების ნაწილი მიიჩნევს, რომ გლდანში მომხდარი არის პროვოკაცია, რომელიც ხელისუფლების დისკრედიტაციისთვის მოხდა. პირი, რომელიც თავადაც მონაწილეობდა წამებაში, ლადო ბედუკაძე, აცხადებს, რომ 12 ნოემბერს გლდანის ციხის საშხაპეში მომხდარს ესწრებოდა ადამიანი, რომელიც მასთან ერთად ცნობილ ციხის კადრებს იღებდა. ბედუკაძე განაცხადა, არ განაცხადა. იმ შემთხვევაში, თუ ვიღაცა მუშაობს სისტემაში, რომელიც, როგორც აცხადებენ, რაღაცა პერიოდში იყო რაღაც წამებაში შემჩნეული, პირველ რიგში ესეთი საკითხის სახის ჩვენებები ჟურნალისტებს კი არ უნდა მიცენ, მე ვფიქრობ, რომ საქართველოს პროკურატურას უნდა აცნობონ. 12 ნოემბერს ორი პატიმარი ხელბორკილებით და ჯაჭვებით ხელფეხშეკრული საშხაპეში იპოვეს. მათ ჭრილობები ჰქონდათ. დღეს ეს პატიმრები იმავე ციხეში არიან. სამსახურში არიან ციხის ის თანამშრომლებიც, რომლებმაც შესაძლოა აწამეს პატიმრები. სახალხო დამცველმა თითქმის ერთი კვირა არ გაახმაურა ეს ისტორია. სათვალთვალო კამერებიდან ვიდეო მასალა წაშლილია. საშხაპე, რომელშიც პატიმრები ნახეს გლდანის ციხეში, არის ყველა კორპუსში, ყველა სართულზე დერეფნის თავშიც და ბოლოშიც. ყოფილი პატიმრები იხსენებენ, რომ მათ მხოლოდ კვირაში ერთხელ დაახლოებით 10 წუთს აძლევდნენ იმისთვის, რომ დაებანათ. რა ხდება სხვა დროს საშხაპეებში არის საიდუმლო, რომელიც მხოლოდ ციხის თანამშრომლებმა და პატიმრებმა იციან. დავით, პირველ რიგში აქვე მინდა მაყურებელს უთხრა, რომ კადრები, რომლებიც მათ ნახეს სიუჟეტში, ეს არის რა თქმა უნდა ჩვენს მიერ დადგმული სცენა და არა საპატიმროში გადაღებული კადრები. როგორც თქვენ მოისმენთ, ეს კადრები უკვე წაშლილია და ისინი ფაქტობრივად აღარ არსებობს. და კიდევ აქვე მინდა დავამატო, რომ როგორც უკვე გითხარით, ჩვენ ამ სიუჟეტის მომზადებისას ძალიან ბევრ რესპონდენტს შეხვდით და ძალიან ბევრ ადამიანს ველაპარაკეთ და ძალიან ბევრს მათ შორის და განსაკუთრებით არასამთავრობო სექტორში რჩება შთაბეჭდილება, რომ ამ საქმის გამოძიებით საბოლოოდ არავინ არ არის დაინტერესებული. ვრცელდება ინფორმაცია იმის თაობაზე, თითქოს ახლა ამ წუთებში, ამ დღეებში უფრო სწორედ მიმდინარეობს გარიგების მცდელობა პატიმრებსა და საჯელ აღსრულების დეპარტამენტის თანამშრომლებს შორის და გარიგების თემა შეიძლება იყოს ასეთი: პატიმრები იტყვიან, რომ ისინი არავის არ უცემია, სამაგიეროდ მათ მოეხსნებათ მუხლი, რომელიც შეიძლება მიუყენონ სპირტიანი სასმელის დამზადების გამო და აღარ დაუმძიმდებათ სასჯელი. ასეთ სიტუაციაში ჩემი აზრით გადამწყვეტი იქნება სახალხო დამცველის იმ ორი თანამშრომლის პოზიცია, რომლებიც, როგორც თვითონ ამბობენ, უშუალოდ შეესწრნენ ამ ფაქტს.